მთელი ღამის განმავლობაში გაგრძელდა საპროტესტო აქცია საკანონმდებლო ორგანოსთან კარვების და დროებითი კონსტრუქციების განთავსების შეზღუდვის მიუხედავად. ახალგაზრდებმა პარლამენტის წინ კარვები გაშალეს. სამოქალაქო აქტივისტები ამბობენ, რომ ხელისუფლება რეპრესიული კანონის მიღების მიუხედავად საპროტესტო მუხტს ვერ ჩაახშობს. მათი თქმით, აქციები იქნება უწყვეტი. აქცია პარლამენტთან მოსმენის პარალელურად მთელი დღე მიმდინარეობდა. საპროტესტო გამოსვლა დღეს პირველ საათზეც არის დაგეგმილი პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან. მოქალაქეები საქართველოს პრეზიდენტს კიდევ ერთხელ მოუწოდებენ, რომ ქართული ოცნების მიერ დაკანონებულ ცვლილებას ვეტო დაადოს. ფაქტობრივად დემონსტრაციის უფლებებს გვიშლიან, ხო, გვიშლიან გამოხატვის თავისუფლებას და დემონსტრაციულად და პროტესტის მიზნით ზუსტად გამოვიტანეთ კარვები, გავშალეთ პატარა კარვების ქალაქი გავაკეთეთ, აგრამე გვექნება ლექციები, მოვლენ ბევრი ცნობილი ადამიანები, მივმართავთ ასევე სალომე ზურაბიშვილს, რომ ერთადერთი ბერკეტი დარჩა სალომე ზურაბიშვილს პრეზიდენტი, რომ გაიწვიოს ეს კანონი უკან და ვეტო დაადოს ამ კანონს. 2/13 ჩნდება პარლამენტს შემდგომ ამ კანონის დასაძლევა და ამას ვერ შეძლებენ. თუ ისინი გვეტყვიან, რომ რუსული კანონების მიღებით ჩვენ აგვიგრძელავენ კარვის გაშლას, დინამიკის მოტანას, სცენის აწყობას, ეკრანის აწყობას, ჩვენი პასუხი იქნება, რომ ყველა გზას ვიხმართ იმისთვის, რომ ეს მათ ვერ შეძლონ. ჩვენ ამით თავისუფალ მოქალაქეებს ამ რაღაც რუსული კანონებით ვერ გაგაუჩერებენ. აი ამ კანონის მიღებით ამ ადამიანებმა უბრალოდ წაგვართვეს, გამოხატვის თავისუფლება წაგვართვეს, მაგრამ საპასუხო ჩვენ ახალგაზრდებმა იმ ადამიანებმა, რომლებმაც არაერთხელ დავამტკიცეთ, რომ დიახაც ვიბრძოლებთ ამ ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის, გადავწყვიტეთ, რომ არ შევეგუოთ და ის დემონსტრაციულად დავდგით ის კანონ გარეშე, ესე ვთქვათ, კარვები. აქ ვართ შეკრებილები, იმიტომ რომ ვაპროტესტებთ ქართული ოცნების ცდილობას თავს მოგვახიოს რუსული ცხოვრების წესი, რუსული ტიპის კანონები, რუსული ტიპის სტანდარტები, რაც დიამეტრალურად განსხვავდება ქართველი ხალხის ნებისაგან და ბუნებრივია ქართული საზოგადოება იბრძვის იმისთვის, რომ დაიცვას თავისი ცივილიზაციური არჩევანი. გახსნა საჭირო, რომ ხელახლა ეს ახალი ენერგია, ნაციონალური ენერგია შევაგროვოთ და ვიყოთ ერთად. ახალგაზრდები ყველაზე მეტად გრძნობენ, ყველაზე თამამები არიან, ყველაზე მამაცები არიან. მათ დასაკარგი არაფერი არ აქვს, იმიტომ რომ მომავალი არის მათი, ისინი ბრძენ თავიანთი მომავლისთვის.